ამბები სამეგრელოს შუაგულიდან. ზუგდიდან მამძღოლებმა საპროტესტო აქცია გამართეს, ღვთისმშობლის შესამოსალი ზუგდიდში დარჩება. Radio Tianti საინფორმაციო სამსახური განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ახალ ამბებს თია შონია გაგაცნობთ. დასავლეთ საქართველოს თბილისის ხაზზე მომუშავე სამარშუტო მიკროავტობუსის ძღოლებმა ზუგდიდის რკინიგზის ტერიტორიაზე აქცია გამართეს. აქციის მონაწილეების პროტესტი თურქული კომპანიის მეტრო ჯორჯია მიერ ქალაქში დაწებულმა სამშემლო სამუშაოებმა გამოიწვია. მძღოლები აცხადებენ, რომ ახალი ავტოსადგურის გახსნა მათ მგზავრობის რაოდენობას შეუმცირებს. ცენტრალურ ხელისუფლებას აღნიშნულ საკითხზე დროური რეაგირების თხოვნით მიართეს, რადგან შიშობენ, რომ თურქული კომპანიის თანამედროვე აღჭურვილი კომფორტული ტრანსპორტისთვის კონკურენციის გაწევა რთული იქნება, რამაც შეიძლება სამუშაო ადგილების დაკარგვაც გამოიწვიოს. აქციის მონაწილეებმა სადგურის ტერიტორიიდან მერის შენობასთან გადაინაცვლეს, სადაც შემდეგი მეტრო ჯორჯია სამშენებლო ობიექტი, სადაც მუშებს სიტყვერა დაუპირისპირდა. სიტუაცია საპატრულო პოლიციელების გამოჩენამ განმუხტა. აქციის მონაწილეებს ხარი საქართველოს პროფკავშირების წევრებმაც დაუჭირეს. მოთხოვნების დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში აქციის მონაწილეები თურქული კომპანიის გადაადგილების შეზღუდვას და მათ წინამდებ ქალაქში პიკეტირების მოწყობას გეგმავენ. მე გადავიცი პატრიარქ ზუგდიდის საზოგადოების თხოვნა, რომ კვართი უნდა დარჩეს ზუგდიდში და თუნდაც ერთი დღით არ გავიდეს. პატრიარქმა მითხრა, გადაეცი ზუგდიდის საზოგადოებას, რომ არ ინერვიულონ ღვთისმშობლის კვართი დარჩება ზუგდიდში. ამის შესახებ ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა მეუფე გერასიმემ ზუგდიდში ღვთისმშობლის სახელობის მშენებარე ტაძარში ღვთისმშობლისადმი სამადლობელი პარაკლისის შემდეგ თქვა. საქართველოს პატრიარქმა ილია მეორემ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ღვთისმშობლის კვართი და სიწმინდეების ზუგდიდში დარჩება. აფხაზეთში დისლოცირებულმა რუსმა სამხედროებმა საშტაბო სამეთაურო წვრთნები დაიწყეს. აფსნი რუს ცნობით, წვრთნებში აფხაზეთში მდებარე რუსათი სამხედრო ბაზის 700 სამხედრო მოსამსახურე და 150 ერთეული უახლესი რუსული სამხედრო ტექნიკა მონაწილეობს, მათ შორის უახლესი ჯავშან მანქანებია. სამხრეთის სამხედრო ოლქის პრესსამსახურის ცნობით, აფხაზეთში მიმდინარე სამხედრო წვრთნების მთავარი მიზანია სამეთაურო შემადგენლობის მართვის სიახლეების ათვისება, სასწავლო ბრძოლების წარმოება საზღვაო სანაპიროს მთიან და ტყიან პირობებში ავტომატიზირებულ და სამხედრო ტექნიკის უახლოესი სახეობების გამოყენებით. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სამუშაო ვიზიტით გაემგზავრა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, სადაც მონაწილეობას მსოფლიო ეკონომიკურ ფორუმში მიიღებს და სიტყვითაც გამოვა თანამედროვე აბრეშუმის გზა. პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილის შეხვდება ჩინელ კოლეგას ლი კეციანს ჩინეთის აბრეშუმის გზის ფონდის, აზიის ინფრასტრუქტურისა და განვითარების ბანკისა და ჩინეთის სავაჭრო პალატის ხელმძღვანელებს და მსხვილი კომპანიის წარმომადგენლებს. ჩინეთში საქართველოს დელეგაციის ვიზიტისას გაფორმდება რამდენიმე დოკუმენტი და თანამშრომლობის მემორანდუმები. საქართველოს დელეგაციის შემადგენლობაში შედიან ეკონომიკის მინისტრი, ასევე დიმიტრი ქუმსიშვილი, ასევე უმრავლესობის ლიდერი დავით საგანელიძე. ჩინეთში საქართველოს დელეგაციის ვიზიტი 13 სექტემბერს დასრულდება. 2015 წლის 1 სექტემბრის მონაცემებით ინფექციური პათოლოგიის შიცის და კლინიკური იმუნოლოგიის სამეცნიერო პრაქტიკულ ცენტრში შიცის ვირუსის 5077 შემთხვევა რეგისტრირებული, ამათგან 3813 მამაკაცია, ხოლო 1364 ქალი. პაციენტთა უმრავლესობა 29-დან 40 წლამდეა. 2014 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ინფიცირების შემთხვევები გაიზარდა. ჰეტეროსექსუალური გადაცემის გზით 25%, ჰომო ბისექსუალური გადაცემით 113%, ხოლო ინფიცირების ახალი შემთხვევა 27%-ით არის მომატებული. მოლდოვის პრეზიდენტი ნიკოლაი ტიმოფტი არ გადადგება. ამის შესახებ მოლდოვური მედია იუწყება აღნიშნული მოთხოვნა. ერთღამეში აქციაზე დაიბადა და პროტესტის ლაიტმოტივი გახდა. არსებულ ვითარებაში პრეზიდენტის გადადგომა არ არის ქვეყნის ინტერესებში. ტიმოფტი არ გადადგება, აცხადებენ ისინი. პრეზიდენტი ფიქრობს, რომ თუ რა შეიძლება შესთავაზოს მან დემონსტრანტებს, რომელიც მის გადადგომას უკვე მესამე დღეა ითხოვენ. აქტივისტების ნაწილმა კარლობიც გაშალა, ისინი ამბობენ, რომ მანამ არ დაიშლებიან, ვიდრე მათი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდება. ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს საკალათბურთო ნაკრები დღეს საბერძნეთს დაუპირისპირდება. შეხვედრა თბილისის დროს 20 საათზე დაიწყება. საბერძნეთის ეროვნული ნაკრები დეჯგუფის ფავორიტია ევრობასკეტის დეჯგუფში. საქართველოს ნაკრებთან ერთად ჰოლანდია, საბერძნეთი, ხორვატია, სლოვენია და მაკედონია არიან. ახალი ამბები თია შონიამ გაგაცანით დროებით.